ზედან არ მევრეულობ. არ ტირი. შენ სულ ასე იძახი. ვიწყებთ. მძიმე გადაცემა გველოდება წინ, იმიტომ რომ მძიმე კვირაში მართლაც, იმიტომ რომ დღეს ფარდა ეხდება რეალურად იმ რამდენიმე ათწლეულს რომ მოიცავს იმ საოცარ საგას ბოროტების, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ხდებოდა და ამ ყველაფრის სათავე და ტრიგერი გახდა წულუკიანის კომისია. ეს ისტორია კიდევ ერთხელ გვიჩვენებს, რა ტიპის სახელმწიფო იყო 2003 წლამდე საქართველო. არა მხოლოდ სვანეთი, არა მხოლოდ კოდორის ხეობა, არა მხოლოდ მესტია, ეცერი, არამედ მთელ საქართველოში რა ტიპის უსამართლობას უფევდა. ამ მძიმე ისტორიას, რომელსაც თქვენ 60 წელია ხმამაღლა არ ყვებოდით, საკუთარ ოჯახის წევრებთანაც კი გიჭირდათ ამაზე საუბარი, ახლა სწორედ ჩვენს გადაცემაში On Time-ში მოუყვებით ქართულ საზოგადოებას. ლია პირველი, აფრასიძეების ოჯახის წევრი, ევგენი აფრასიძის დის შვილი. დღეს პირველად ფართო მაყურებლის წინაშე გაიხსენებს ისტორიას, რომელიც აქამდე სვანეთში მხოლოდ ლეგენდებად იცოდნენ.